გამარჯობათ, მოგესალმებით. დიდი ხანია ვიდეო არ დამიდია. არ ვიცი, ეს უბრალოდ დაუცხად გადავწყვიტე რომ დამედო. და დღეს მინდა შემოგთავაზოთ ჩიტი გრიტი, ყველასთვის ნაცნობი სიმღერა. მეცდები აგიხსნათ მარტივად. ცოტა რთულია, ანუ დამწყებთათვის, მაგრამ ანუ ვინც მოინდომებს, რა თქმა უნდა, ყველაფერს შეძლებს, ასე ვთქვათ. დავიწყოთ. პირველი აკორდი არის G. G აკორდი, ანუ შუა თითი მეექვსე ლაძე, საჩვენებელი მეხუთეზე და შემდეგ ეს ტი ბოლოსიმს პირველზე. მარჯვენა ხელის ეს G აკორდია. მარჯვენა ხელის მოძრაობა იქნება ასეთი. მეექვსე, მესამე, მეორე, პირველი. მე ისე, ანუ მეექვსე, მესამე, მეორე, პირველი, მეორე, მესამე. შეგარდობა ესეთი უნდა იყოს. შემდეგი აკორდი არის EM-ი, ანუ ანახებთ ახლა, საჩვენებელი თითი მესამე სიმზე, შუა თითი მეხუთე და მეოთხეზე ესე. ეს არის EM-ი, ანუ შეგიძლიათ ინტერნეტით ჩაწეროთ, ანუ აკორდებს თუ ისე ვერ გიხსნით, კარგად შეგიძლიათ ნახოთ იქ და ძალიან მარტივად, ანუ არის რა, იქ წერტილებით არის გამოსახული, რომელი თითი სად უნდა იყოს. მოკლედ ეს არის EM-ი და თითის მოძრაობა, მარჯვენა ხელის მოძრაობა იქნება ეს. ანუ მეექვსეში მაგივრად ეხლა იქნება მეხუთეზე. ანუ ესე იქნება რა. ანუ მეხუთე, მესამე, მეორე, პირველი, მეორე, მესამე. შეხედავთ ესეთი. ეს არის მეორე აკორდი M. ეხლა გადაბმულად გამოვა ესე. შემდეგი აკორდია AM-ი არის მეორე აკორდი, ანუ მეორე სიმი უფრესორით საჩვენებელი თითი. შემდეგ მეოთხე სიმზე შუა თითი და მესამე სიმზე აი ესე ზუსტად. აი ესე. ეს აკორდია AM-ი. თითების მოძრაობა აქ იქნება იგივენაირად, როგორც მეორე აკორდზე იყო, ანუ მეხუთე სიმი იქნება ასე, აი ესე ის შეგარდობა მოკლეს. ანუ ეს არის ეხლა სამივეს ერთად დაუკრავ. შემდეგი აკორდი არის C. აი ეს. ანუ აი ესე უფრო კარგად ჩანს თუ არ ვცდები. მე საჩვენებელი თითი მეორეზე, შუა თითი მეოთხეზე და მეხუთე თითი აი აქ ვამოძრავებ. ეს არის C აკორდი. მარჯვენა ხელი იგივე რჩება, ანუ მეხუთე, მესამე, მეორე, პირველი, მეორე, მესამე.
ეს არის მეოთხე აკორდი და მეხუთე აკორდი არის ეს. ანუ ეხლა აქ იცვლება, ეს არის დემი თუ არ ვთები თუ დ, აუ ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ გონი დემია. მოკლედ ეს თითი აქ მეორეზე. შუა თითი მესამეზე და პირველზე მეორე ლაჯი ეს თითი. და ოღონდ ეხლა აქ იცვლება, ანუ მარჯვენა ხელში მეოთხე, ანუ მეოთხე იქნება ეხლა დამწყები რა. აქ ხო იყო მეხუთე, მეხუთე და მეექვსე. ეხლა იქნება მეოთხე. და ჟღერდობა ესეთი იქნება. შემდეგ, ანუ ეხლა ამას ყველაფერს გადავაბავ და ესეთი ჟღერდობა იქნება. მერე უნდა გადავიდეთ ისევ G აკორდზე. დასასრული უნდა იყოს ეს, ანუ ასე იქნება, აი. ანუ წაგიმღეროთ ახლა რომ მიხვდეთ სადო ვართ. ჩიდი გურიტი. შემდეგ, ანუ შესავალი რო იწება, აღარ მახსოვს უბრალოდ როგორ იყო. გამიფრინდა ჩიდი გურიტი აურა ნინა. ანუ ეგ შესავალი უნდა გაჩვენოთ ახლა როგორ უნდა დაიწყოს. აქ იწლება ახლა ყველაფერი. ანუ აკორდების აკო სხვანაირად უნდა იყოს რა. ესე იგი, პირველი აკორდი იქნება G. შემდეგი აკორდი იქნება C. შემდეგი აკორდი იქნება D. ისევ G-ზე გადმოდიხართ. მერე გადადიხართ M-ზე. ანუ ჯემზე რო გადამიხართ, ჯეზე უბრალოდ. შემდეგ უნდა გადახვიდეთ M-ზე. მე უნდა გადახვიდეთ AM-ზე. და მე უნდა გადახვიდეთ DM-ზე. და მე ისევ G-ზე. და მთავრდება ამ აკორდით რა. და მე ანუ მთლიანი სიმღერის განმავლობაში ბრუნავს ეს აკორდები რა. ანუ საბოლოო ჯამში ანუ სიმთლიანად ესე იქნება რა. მოკლედ ეს იყო ჩემო მეგობრებო, ცოტა და
გაიწელა ვიდეო, შეიძლება კარგად არც არის ახსნილი, დიდ ბოდიშს მოგიხდით, რადგან ან მარტო ტელეფონით ვიღებ და კომპიუტერი არ მაქვს, რომ დავაედითო ვიდეო და უფრო კაი ხარისხით შემოგთავაზოთ და რავი, თუ მოგეწონებათ, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, რომ შემდეგ ვიდეოს თუ რავი, ანუ კომენტარებში დამიწერეთ თუ რამე სიმღერა გინდათ, რომ გიტარაზე გასწავლოთ და შევეცდები, ანუ რომ ანუ თუ ბევრი კომენტარი იყო, მაგალითად კომენტარში ეწერა სახელი ერთი და იგივე სიმღერის, ვეცდები სიმღერა ჩავწერო და შემოგთავაზოთ გაკვეთილი და რავი. მადლობა ყურადღებისთვის, ყურებისთვის და რავი, წარმატებები. თუ რამე დაგჭირდებათ, შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ და ყველაფერს წავიკითხოთ. კარგად.